იმ მომენტიდან მოყოლებული, რაც საქართველოში შოუ-ბიზნესის არსებობა შეიტყვეს და მისი პირველი ჩანასახებიც გაჩნდა, მაგა ასათიანი ამ სფეროს განუყოფელ ნაწილად და ყველაზე ლამაზ წარმომადგენლად ითვლებოდა. ბოლო წლებია მაგა ოჯახთან ერთად საზღვარგარეთ ცხოვრობს. ის სამი შვილის დედაა. ორი უფროსი ვაჟი ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტისგან, მერაბ ჟორდანიასგან ჰყავს. Сорет Макаса да Мераби супроси швили, кахи Джордания да и нишна. Ахалгазрта сулрага социцлис гахлаут, мисир Шаули кинани гоголдия швилия. Социалур кселеп шукор цалдеба потоеби ромлепзец мати нишно ба асахули. Церемониал зура хачизе да нини карселазец да эстренен. Уцно биарудис четкебац колис корзили, ансад гаагрзелебен эртоблив цхоуребас ахалгазртеби.